გასრულდა მათი ამბავი, ვითა სიზმარი ღამის. გარდახდეს, გავლეს სოფელი, ნახეთ სიმუხთლე ჟამისა. ვის გრძლად გონია, მისთვის არის ერთისა წამისა. ვწერ ვინმე მესხი მელექსე, მე რუსთველისა დამისა. ქართველთა ღმრთისა დავითის, ვის მზე მსახურებს სარებლად, ესე ამბავი გავლექსე მე მათაც საკამათებლად. ვინ არის აღმოსავლეთით დასავლეთს ზართა მარებლად, ორგულთა მათთა დამწველად, ერთგულთა გამახარებლად. დავითის ქნანი ვითა ვთქმნე სიჩალხე სიხაფეთანი, ესე ამბავნი უცხონი უცხოთა ხელმწიფეთანი, პირველ ზნენი და საქმენი ქებანი მათ მეფეთანი, ვპოვენ და ლექსად გარდავთქვენ, ამითა ვილაყოფეთანი. ესე ასეთი სოფელი არ ვისგან მისანდობელი, წამია კაცთა თვალისა და წამწამისა მსრობელი. რასა ვინეძებთ, რას აქნევთ, ბედია მაყივნებელი, ვის არ შეუცვლის კარგია, ორისა ვიყოს მხლებელი. ამირან დარეჯანის ცე მოსე სუქია ხონელსა. აბდულ მესია შავთელსა ლექსი მას უქეს რომელსა. დილარგეთ სარგისთ მოგველსა მას ენა დაუშრომელსა. ტარიელ მისსა რუსთველსა მისთვის ცრემლ შეუშრომელსა.